ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დოლა ჯელაშვილი დაბაწნორში ერთ-ერთ პურის საცხობს ესტუმრა და თანამშრომლებს წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. როგორც ჯელაშვილი აცხადებს, მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს, რომლის პარალელურად კოალიციის წევრები თითოეულ უბანსა და ოჯახში მივლენ და თითოეული ადამიანის პრობლემას მოისმენენ. იმდენად არის ეს ის ფაქტორის, იმდენად მუშაობს, ისე დაზიან, საცხოვრებელ ოჯახებში შედიან და აშინებენ. უახლოს მოსვლის ეშინიათ, ამიტომ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ დიდი აქციები, დიდი შეხვედრები შევაჩერო და საცხოვრებელ თვია რომ საცხოვრებელ შეხვედრები გავაკეთოთ, პატარ-პატარა შეხვედრები, ქუჩაში უბანუბან, ბირჟას რო ეძახიან, კახეთში, აი ეს. ესე თუ ეს ხანაირად ვერ ვახერხებ. იმ დონეზე დათესეს შიში. ბარ სამი შვილის დედა. აუ შედი შვილის შვილი. ამჟამად მე და მეუღლე ვართ ოჯახში. არანაირი შემოსავალი არ მაქვს. საცამივეი დამალაგებელი ხარ რომ მიმიღეთ მეთქი წლოვანი ხარ 45 წლის ვარ. სამწუხაროში მიმიღეთ მეთქი წლოვანი გაქვს. თუ წლოვანი ვარ სააკაშვილო მომეცი მაშინ პენსია. ხო. მაშინ მოწეს პენსია რომ მე ოჯახი ვაწარმოო.